ჩემო კეთილო ხალხო, მომვლავთა თხოვნით, ჩემი პატარა ალექსანდრე და ჩემი შვილი გოგო მოტოციკლმა გაიტანა ორივე. 5-6 თვის ბავშვს 5 მოტეხილობა აქვს თავზე, 2 თვე იაშვილის კლინიკაში იყო შეერთებული აპარატზე. თავში აქვს ძლიერი ტრავმა, აქვს ძლიერი ეპილეფსიური შეტევები, ღამეებს ვათენებთ. გავაგზავნეთ აქ არ შველიან საქართველოში ბავშვს, გავაგზავნეთ საბუთები ბარსელონაში და სასწრაფოდ ჩამოყვანა გთხოვეს. 13,000 ევრო ჯდება ბავშვის უმკურნალობა, არ შეიძლება ოპერაციით დასრულდეს ეს ამბავი. ოჯახი სოციალურად დაუცველები ვარ, წინასწარ გვაქვს აღებული 5 თვის თანხა, ბავშვი რო დაყავს, წამლებს ყიდულობთ რაღაცა და დედაფეხზე ვერ დგას. ბავშვს მეუვლი, ბავშვი ბებიებს ყავს და ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ეხლა წლის და 2 თვის არის. ვისაც შეუძლია პატარა ალექსანდრეს და ჩემი შვილის გადარჩენა, ვთხოვ, კეთილ ხალხს, რომ გადამირჩინონ ბავშვი, სასწრაფოდ გვაქვს წასაყვანი, არ გვაქვს არანაირი კაპიკის საშუალება. 5 მოტეხილობით არის პატარა თავზე, ღამე აქვს ძლიერი ეპილეფსიური შეტევები დილის საათებში. კუნჩხვები აქვს ძლიერი და აი მარტო გვიკავიათ ხელზე თუ არა ვერაფერს ვერ.